შეჭემა რა. შურიანი მეზობლები. ტიპი იმინა ეზოში დაბერდა დომინოს თამაში ვერ ისწავლა. ვერ ისწავლა ბიჭო. მიდი ბიჭო, მიდი, შენ თუ არ გატირო ეხა აგ განახი, დავაი. დავაი, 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 შენ თუ არ გაკისრებია კიდევ ეგ ლუდები. დუშაში ყავს? დავაი, არა. არა, ყავს. თუმანი ძმაო, თუმანს კი ზავოდი მინი ჟდანავა. ჩამოვიდა თუმანი. მიდი, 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 მიდი. ჰე, მიდი უნდა გატირო ბიჭო, შენ ცხარეც. ჰე, მიდი ახლა ჭადრაკია თუ რა არის? მიდი მალე ქენ, რათ უნდა ფიქრი დომინო შეჭემა. შუაშია ჭადრაკი ბიჭო, უნდა თუ არ დაფიქრდი რაღაცა. შენ რა იყო შეჭემა კიდე ჯერ დილა საღამომდე ხომ და მივიდეს ეგ ლუდი ძმა მას გაფიცებ რა. კაი ბიჭო, კაი, ნუ გამიბურღე ტვინი შენ გამიგე რომ შენი ფულითაა ნაყიდი, ხო ჩამყვა ყველა ჭიქაში მე რა იყო? რა იყო რა შუაშია ეს ესე. აი ბიჭო, რაზე ჩხუბობ? წადი ბაზარში, ყავს ბეში? რაცა 15 ძმაო, ეგეც. ე ეს ნახე ვინ გაიჩიტა. ნეტა სად მიდის ეს ჩემი? აუ ეს სირბანჯო ეს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს! აი შე. როგორ ხარ, როგორ ხო ხარ მაგრა? რავი, ჩვენ ვთამაშობთ რა. რა გინდა? სად მიდის? რა ბაჯაღლოა ეს ჩემ. სად მიდის ვიღაც სად მიდის საწავა ეხლა საყვარელთან მიდის შეჩემ სად? კაი, მართლა ბიჭო. ო. კაი, ანგელოზივი ცოლ-შვილი ყავს და რანაირად ღალატობს ბიჭო. ვიღაცა ბებერი დაითრია ბიჭო რა ხო ხვდები და ისე რა ეს აქედან იზეკინა და რაღაც ეტყობა. არის ჩემი ეგი მენა რანაირად ღალატობს. აი ვერ ხვდები ფულის გამო რა ვიცი. ძმობას გავიცებ ოთხი საყვარელი ყავს. შენ ბიჭო ნორმალურად ოთხი საყვარელი მყავს ძმაო. საჭმელი ჩემზეა, კომუნალურები ჩემზეა ძმაო, ჩაცმა და ხურვა ჩემზეა, ზამთარში მთაში დასვენება, ზაფხულში ზღვაზე დასვენება, საზღვარგარეთ წასვლა, ყველაფერი ჩემზეა ძმაო და საყვარელის აღარ გავიარო? ის როგორ არა რა, არ გავიარო ვერ აი რა იყო შენ კიდე რა ავარდი დარია დაისხირე ეგ ლუდი რა. დარია, აჰა, ჩემი ჩემ და რავი, საღამომდეო კიკივი ხარ და აქ და. ბიჭებს გაუმარჯოს, ბიჭებს, როგორ ახართ? ვაშე გენაცვალე, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. კაი. გენაცვალე ძმაო. გენაბზარო. იმენა სუპერ ეხლა შორიდან რო გვესალმება ახლოს კი არ მოვა ბიჭო. ყველაზე სირია უბანში ძმაო. რა ენაღლება ჯეჯ, იცი რა ფული იშოვა? იცი რა ფული იშოვა? მეორე სახლი იყიდა ამანდო. აბა ბიჭო. ო და პრადოთი დადის და რაღაცა შორიდან ჩაუჭერს და გაუმარჯოს ბიჭო. ნუ დავაი დაახვიე ბიჭო. მაგის ნაკისრები რამე გახსოვს ჩეჩე? არა რამე რა ნაკისრები. ლუცა რა იმას იკისრებს. ხო და მოდი ამ ლუდით მაგას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, დავაი, დავაი. ახლოდანაც გამარჯობა ბიჭებო. ვა შენ შემოგებე რა რა ვახართო ხო ხარ? რა ვიცი ბიჭებო, დაგინახეთ აგერ რომ ლუდს შავდი რა ვა, ლუდი მოგვიტანე ხო რა. ოქრო კაცი ხარ, ძმაო, ჯიგარი ხარ, ხო ხარ მაგრად. კი, კი, ძმაო, კი. რა მინდა იცი რო კითხო, ეგ პრადო ბევრს წვავს ისე, შენ რო პრადო ყავს? ბიჭო, რავი ისე რა, მაგრამ ცოტა გრუბი მანქანაა რა. აა, გრუბია დაჟე? ცოტა. უკეთესი სვანეთზე გევლო ძმაო, გვიხარია თო რა ვიცი, ყოველთვე მანქანა გაიხარე. მაგრა გვისტორდება თო. შემოგევლი. გასასვლელი ვარ რა, სამსახურში ვარ უეჭველი გასაქცევი, თორე თქვენთან ერთად. საით ძმა? სამსახურში უნდა გავიდე უეჭველი რა. დავაი, მშვიდობიანი დღე ბიჭებო, გაიხარე. ოქრო ხარ, ოქრო. მადლობა. მიდი, მიდი ძმაო, გენაცვალე. ე შენი შენი ნახე არ ერთი ბოთლი ლუდი მოიტანა ვითომ ის ნახე ბიჭი ბოლოს დააკვირდი ბიჭო, რა თქვა? ბოლოს დააკვირდი რა თქვა? სამსახურში ვარ გასასვლელი რა. ანუ მე ვმუშაობ და თქვენ უმუშევრები ხართ რა და მთელი დღე დომინო რა დომინოს რო ვთამაშობ რა ვარ. სირბანჯო ეს. ე ეს ნახე ეს ვინმე ახალი მეზობელი გადმოვიდა თუ ვინ არის ეს ე? ვინა ბიჭო? აი ეს ახალი მეზობელი არის აშკარად, აბა ვინ არის? ხო, ეს ახალია შენ რა ეს არის შეჩემო თემურა ეს ბიჭო. მოიცა თემურა ეს აა თემურა თემურა ვერ იცი. ვინ თემურა შე? თემურა შეჩემო თემურა ეს მესამეზე რო ცხოვრობს, ბავშვობაში ბურთი რო აქონდა სახლში რო არ გვიტევდა, ის თემურა არის? ხო, ეს მაგა რა ფული იშოვა, იცი იმენა. სახლი, ბინა და რავი, 1000 რაღაცა. ღადაო, თემურა მაგდენი ფული იშოვა თო? ძალიან ბევრი ძმაო, თემურა არ იცით ბიჭო? აა, თემურა ბიჭო. იმინა შურიკა სათვალეები რო დადიოდა ბავშვობაში ბიჭო. სკოლა რო დაამთავრა იმაზე რო ფრიადოსანი რო გახდა, ხო ეგრე იყო? ოქროსმედანზე დაამთავრა, მერე მამამისმა ოქსფორდში გაუშვა ძმაო. ოქსფორდი დაამთავრა და მერე სადღაც ლონდონის ბირჟაზე დაიწყო მუშაობა, ხო? კი ძმაო, სუფთა ყ ძმაო. კი და შეხედე რა უნდა დადიოდეს ეხლა ამ მანქანით. ნახე რა მანქანა შეხედე პროსტა რა მანქანა, პროსტა შეხედე, სულ ახალი თვეში ერთხელ მანქანას ყიდულობს ჩახი ესა ხო და მე უნდა ვიარო კიდევ რაღაცა დაფეხვილი პრიუსი და ეს ვატარო კიდე თო. რა თქვი ბიჭო? ვინ ვიზი ამბობ, რას ამბობ? არა, პროსტა ვატარო მეთქი რა, ისე სიტყვას მოვაყოლე ხა რა იყო გამომეკიდე ხა რა იყო? ხო არა, ნერვები მეშლება მართლა რა მანქანა ყავს იმ სირს შეხედე. ვა, შენ გენაცვალე. გაუმარჯოს. ყვახაზი მანქანა გაგიტანია, გავიქე. შენ გენაცვალე რა ვახარ უსაყვარ გენაცვალე ძმაო. ჩემი ბავშვობა ხართ ბიჭო, როგორ მომენაცვალე. შემოგივლე ძმაო, შენ გენაცვალე. ეხა შენზე ვლაპარაკობდით იმენა რა. იმენა შორიდან გეფერებოდი. შენ გენაცვალე ძმაო, გენაცვალე. რა შვები როგორ ხარ? კარგად ძმაო, კარგად გაიხარეთ. რას აკეთებ, რას ჩამიჩო, მუშაობ და რამე, ხო? კი, ხო, მუშაობ. ხან აქეთ ხარ, ხან უცხოეთში ხარ, ხო? ეგრე რა, დამღლელია, მაგრამ ეგრე ვარ. ჯიგარი ხარ ძმაო, რა ჯიგარია ძმაო, წავა კაცი რაღაცა თავისი შრომობს, თავისი წვალობს, ოჯახს ინახავს ძმაო და რა ვიცი და მოდი ხო არ დაგისხა. არა, მადლობა ძმაო, რა მადლობა გასაქცევი ვარ რა. აბა, აი ჯიგარი, ხო ხედავ, აი ეგრევე მოვა რამე ხო არ გინდათ ბიჭებო, რა იმ კი არ გავს იმ გოგიტას ხო? მესამე სართულზე გოგიტას სულ ის დაგიჯდა ის მანქანა. გოგიტა. ბიჭო რა 15000 რა. ანუ 15000 გადაიხადა. ხო, ქეშად მივეცი. აი ეგრევე ამოიღე ხო, ანუ ქონდა ხო 15000? ეგრევე. ეგრევე. ბანკი და რაღაცა არ ეგრევე მიეცი? არა, პირდაპირ ხო, მივედი და ვიყიდე რა. ხო, რამე ჭირს მაგ მანქანას ისე რაღაც არა, ისეთი არაფერი რა. რამე არაფერი არ ჭირს, ანუ? არა. ანუ ცენტრიდან გამოიყვანე? ხო, დარტყმული იყო ხო? დარტყმული იყო. არ იყო დარტყმული? არა, დარტყმული არ, ჩვეულებრივად ახალი მანქანა. ანუ ცენტრიდან გამოიყვანე? ხო, ანუ ჯერ ცენტრი დაიტბორა და მერე გამოიყვანე მანქანა? თუ არა, არ დატბორულა, ჩვეულებრივ მივედი ცენტრში, ქეშად მივეცი ფული და წამოვიყვანე რა. მაგათ ძრავზე აქვს პრობლემა, უეჭველი 150,000 რო გაივლის ძმა, ვეღარ გამოხვალ იმათ სულ პროფილაქტიკებში უნდა იაროს. არა ძმა, შიდა წვის ძრავა საერთოდ არა. საერთოდ არ აქვს ელექტროა ვაფშე. ელექტროა? მთლიანად ელექტროა. არა. ვაფშე ელექტრო. ანუ ბენზინშიც ფულს არ იყიდი, ხო? არა, ხო, არა აქვს ეხა. ჩემი ბების დედა, მე კიდე ამ პრიუსით უნდა ვიარო ჩემ. გილოცავ ძმაო, მაგრა გილოცავ. კი, რითუ რა? მე ძმას უმწვანეზე გატარო ძმაო და მაგრა გილოცავ. ძმაო, რა ტირის? სიხარულის წვერები ესე გამოხატავს. გენაცვალეთ რა. კაი, ვასკათ, ამ 7 ჩვენც გვაცადე სიხარული. მაგრად მიყვარხარ. გენაცვალე ძმაო, ბიჭებო, უბრალოდ ერთი თხოვნა მაქვს, აი ხა სახლში გავიქცევი უცბად და რაღაცეებს შემოვამატებ სუფრასო, ერთი ჭიქით რო დავლოცოთ. კაი, არა, არა, გვაქვს ყველაფერი გვაქვს, ძმაო, აი ლუდი ხო არ მეტი რა გინდა? ჩამოვიტან რაღაცეებს და აი ბიჭო, არ გვინდა შენ ჩემ. ეს იმენა ადრე როგორ იყო ისეთია ხო დარჩენილი. აზე ხარ ბიჭო, ტიპმა რა მაყუთი იშოვა ჩემი. პროსტა იკაიფე, პო. და მე კიდე პრიუსით დავდივარ, ტო. ამას ცოლი ხო აღარ ატობს. ბიჭო, არ გამიგია, მაგრამ ეს ისეთი მანქანით დადის, შეიძლება თავის თავთან ღალატობს ცოლი. აუ, მაგარი თქვა შეჭი. ხო, უეჭველი რა. რა ჩამოიტანე შენ გაბიძებ, რა ჩამოუცხოვრებენ ჟამი ჩამოუტანი ეხლა რომ წავიდა ვითომ ეხლა რაღაცას იქის. მოიცა ეხლა თქვენ რას ელოდებით რა უნდა ჩამოიტანოს ბავშვობაში ბურთი არ ჩამოქონდა ჯეჯემო და სუფრა ჩამოიტანს ბიჭო. გაგიჟდით თქვენ იმენა. ბიჭებო, აი ვა შენ შემოგევი. აი ბიჭო რა გინდოდა ფრთები შებოლილი, ქაბაბი ძმაო და ხაჭაპური ძმაო. კაი ძმაო, არ შენ გენაცვალე. იმინა არ აი ძმა ხარ რა. აუ ძმაო, მაგარი ხარ რა. მართლა ჯიგარია გენაცვალე. რისი ხორცით არის ეს? მაგარი საქონლის ხორცია აუ შენ გენაცვალე ძმაო. აი ხო ვამბობდი ძმაო, ჯიგარია, იმას კი არ გოგიტას კი არ გავს, ძმაო, მესამე სართულზე სულ და პიტალო ძმაო, იმინა ჩამოსხმა არის თავიდან ბოლომდე ძმაო. იმინა სიგარეტზე არ დაგბადი, იმინა მაგარი გოიმია, ესე წუწულა კი ბოზარი გოგიტა მესამეზე რო არა გოგიტა რა. ბიძა ჩემზე ამბობ ბიძა ჩემია ეგ, მესამეზე რო ცხოვრობს, ბიძა ჩემია. არა კაცო, მესამეზე კი არა მეთქი კაცო, მესამეზე კი არა. მესამეზე კი არა, მერვეზე რო არის კაცო, მერვეზე რო არის ისა კაცო. აუ, მერვეზე სახელი ჩემი გოგიტა კი არა, დავითა მერვეზე რო არის. აა, ხო. ტრაილერები რო ყავს, იმინა უნობორეს ძმაო, მაგარი ძმაო, მაგარი ძმაო. ბიჭო, დავითა ბიძა ჩემია? ბიძა ჩემზეა ხო? მერვეზეა ბიძა შენი? ხო, ეხა მერვეზე ტრაილერები რო ჩამოყავს. მოიცა მერვეზე რო არა კაცო, ამერია რა მერვეზე ტრაილერები კი არა კაცო. ჩვენ წინა კორპუსში რო არის კაცო. ხო, ეგ მაგარი. მე-16-ზე მე-16 ჯემალა მე-16-ზე. აუ, იმინა წუწურაკი ძმა უსინდისო კაცი. ფული წაიღო ჩემგან და დღემდე არ მოუტანია. არი ძმაო. თუმანსკი ზავოდი მინიშნანო. მე-16-ზე, ო, თუ რას ამბობ? ხო, მე-16-ზე. ჯემალა მე-16. ხო. მერე მე ვარ ბიჭო ეგ და ვიზე რას ამბობ? არა, რას ამბობ მეთქი თქვი ბიჭო? მე რა ისა რა ქვია? რა გცხვენი ახლა შენ ვაფშე ბიჭო მანჩესტერმა რა ქნა ზობას გაფიცე პროსტა. წაღო და მაგათი დედა მენა. გუნდის შეზომობას ვარ გასაზრდელი. ბიჭებო, მოდით რა, გასასვლელი ვარ უბრალოდ, ძალიან მიხარია ეხა და ყველაფერი შეგარგოთ ღმერთმა, უბრალოდ მეუღლე მითხრა რომ ბავშვი ვერ გამომყავს ბაღიდანო და მე უნდა გავიდე. კი ძმაო, ოჯახი და რაღაცა თუ არა, მეუღლე მოგითხრა ძმაო, მაგ არ ცხვენია. მე შემოგივლე ძმაო. მადლობა ძალიან დიდი და გაიხარე ძმაო. რავი და მოდი მე მინდა რომ დაგილოცო ძმაო შენ. მე მინდა რომ მოგილოცო ეს შენაძენი და სულ მწვანეზე გილოც ძმაო და სულ ახლების და ახლების ყიდვაში და შეძენაში და სულ კაი ამბებში ძმაო შენ. მოგილოცავ ძმაო შენაძენს. გაიხარე ძმაო, მადლობა ძალიან. მეც დაგილოცავ ძმაო და რა ვიცი რა. ვინც შენ ძმაო ცუდი თვალით შემოხედოს და შენი შეშურდე ძმაო უბანში და ეზოში, მაგათი ვაფშე დედას ისა ბიჭო რეალის თამაში როგორ დამთავრდა ძმობას გაფიცე? მაგათი მაგანა გაიხარე ბიჭო, რატო გეწყინებოდა? შემოწვანე შემოგივლე. გავიქცევი ეხლა მე და თუ რამე მანქანა დაგჭირდეთ აგერ. არა ძმაო, რამე მე პრიუსი მყავს ძმაო, პრობლემა კი არა. შემოგივლეთ ბიჭო. გენაცვალე, ჩემი ბავშვობა ხარ, თო გენაცვალე. ძმაო, გაიხარე, ძმაო, ცოლს თუ ჭირდება, აბა რა, 50 აბა რა, აუ იმინა ცოლის ჩმორია ბო. არ ჩემი იმენა. ცოლმა აი კაიფე პროსტა რა, ცოლმა რაღაცა დაუძახა, რაღაცა ეგრევე გავარდა. აი რა ბაჯუ ბაჯაც იყო ბავშვობაში. ბაჯუ ბაჯა დარჩა ჯერ რა. რას მატყობ შენ აბო. მე მგონი ცოლი გეძახის. გურამ! ხო რა იყო? ჯერ ერთი ტონს დაუწიე და დროზე სახლში ამოეთრიე, პური წამოიღე, მეორე აღარ დამაძახებინო, ხო გაიგე? ხო შედი რა ქალო, რა სახლში რა, ე. ვისი თამაშია? ჩემი? ჩემი. ბიჭო, მოდი რა შემცვალე რა, პროსტა გავალ რა, ორი წუთი გავალ და კი, ძმა, აბა რა. მოვალ რა ისეთ პონტში რომ მიდი ძმაო, მიდი. აუტანა პურს რა ხო ხვდები რა და ტვინი არ გამო ძმა, მიდი, დავაი. ლუდი არ გინდა შენ არა, იყოს, იყოს. დავაი. აუ რა იცი რა შენ მოგვიყვანა ბიჭო რა არის? არა, არა, ეგრევე დამიწყებ რა, ცოლმა დაუძახა. კაი, ხო იცი ძმა ხარ, შენზე რა უნდა ვთქვა ძმაო. ცოლმა დაუძახა და ავიდე ციკადე რა მინდა ჩმორი და რა. არა ძმაო, იმენა ჩვენი ძმა ხარ, შენზე რა უნდა ვთქვა. შენ სირო შენ აუ იმენა მაჩარკა ბიჭო. ცოლმა ეგრევე თქვა რაც ერთი და როგორი მაშინ. რა, მომესმა თუ რა არ თქვი არაფერი? კაი, ვაშკა შენზე რა უნდა მეთქვა? არა ძმაო, ჩვენი ძმა ხარ მეთქი ხო იცი? შენზე რა უნდა ვთქვა? დავაი, მიხედე ძმა. მიდი, მიდი ძმა, დაწილი პური ძმა, დავაი. არ აწყენინო ცოლს. აი მე. აუ ვინ არის იმენა? გამაგიჟებს ძმაო მოზი. აუ სოლი კი არა, დავაი. მოიცა ერთი. რა იმენა ცოლების შემოსევაა თუ რა იყო ბიჭო ახლა მოუნდა. აი რა გამიტა ბიჭო არ გასწევ დომინოს თამაში არ მიდი, მიდი, უპასუხი, არა უშავს ძმა, მიდი. ხო, საყვარელო. გაირეცხა? ამოვალ და გავფენ. შენებს ცალკე გავფენ, ჩემებს ცალკე გავფენ. რა. ეს ვიყვარ ხო? დავაი. ეს იმენა საქმე. არა, რას იზავ ძმაო? ბიჭო რა არის რა, ამა უნდა ავიდე რა, მე კაროჩე საქეიფოდ მივდივარ საღამოს რა, საქმე და ცოტა რომ დავისვენო რა, არ გაგიტყდეს რა, პროსტა რა. მოიცა, საქეიფოდ მიდიხარ და ან ეხა რომ დაისვენო სანამ. ხო რა, მაგ პონტში რა, თხოვა რომ პროსტა გიჭირდებაო მე. მიდი რა გენაცვალე. დავაი ძმაო, დავაი, მიდი. ლუდი წაიღე შენ თუ გინდა ძმა. კაი, წავიღებ. ხო, ჩამოსვლელი აღარ ახარ. დავაი ძმა. ვაი შეყ სად რა უბანში ვარ, სადა ვარ? რა მინდა ამათთან ერთი მაიცა ოთიას დაურეკო. ალო, რა ვახარ ოთარ? გენაცვალე ძმაო, რა ვახარ? რავი ბიჭო, რავი, მეც არ ამიშავს. ხო, ქვემოთ ვიყავი, აქ სირებთან ვიყავი, ამათთან ჩამოსული რაღაც დომინო ვეთამაშე. კი ძმა, კი. ბიჭო, მომისმინე, მანდ ხართ სასტავი ბიჭები? ხო, ხო. კაი ძმა, დავაი მაშინ მანდ გავიჩიტები, არ დაიშალოთ რა. დავაი, დავაი ძმა და უეჭველი გავიჩიტები. დავაი. აუ, შენც მაგარი სირი ხარ, მაგრამ.